გამარჯობა. როგორც იქნა დაუბრუნდით 2 კვირიანი პაუზის შემდეგ, მაგრამ ამას თავისი მიზეზები ჰქონდა და ძალიან ობიექტური. ალბათ მოგენატრეთ, იმედი გვაქვს რომ მოგენატრეთ. ერთი წამყვანი შემოგვაკლდა, დასასვენებლად არის წასული, გადაიღალა, მაგრამ მე და რეზი ქალაქის მცხუნვარებაში დავრჩით, რომ გესაუბროთ ფეხბურთზე. მაშინ როცა სასაუბრო ძალიან ცოტაა. რადგან გვაქვს ფეხბურთი არ არის. ფეხბურთი არ არის. ერთი მსოფლიო ჩემპიონატი იყო, იმაზეც ვიძახდით, რომ ეს რა არისო და ეგეც მოსანატრებელი გვაქვს თუ სანატრელი გვაქვს. ეგ გამოთქმა სწორად როგორ სანატრელი. როგორც რაც არის. მადლობა უნდა უთხრათ ბარ სახელოსნოს, რომელიც არის რიყის პარკის ქვეშ. მშვიდობის ხიდის ქვეშაც, ეგრე შეიძლება რომ ითქვას. კიდე მადლობა ვის უნდა უთხრათ? მადლობა უნდა უთხრათ იკას და მოდი, ხო, ერთი ამბავი წინა გადაცემა, როდესაც ჩავწერეთ, მე იმავე დღეს ან მეორე დღეს ძალიან ცუდი ამბავი მოხდა. დიეგო ჟოტას ამბავს გაიგებდით უკვე, გეცოდინებათ და რავი ეგეთ დროს რას ამბობენ? ხო, ძალიან ცუდი რაღაცა არის ხო, მაგრამ ტრაგიკული ისტორიაა, თან ესე იქში იყო, ხო, კარიერის. პირველად მოიგო პრემიერ ლიგა, გულშემატკივრებთან ერთად, თან თვითონ პირველად მოიგო. თვითონ ხო და 19-ში არისო, ხო. 19-ში არისო მაშინ. ლივერპულში არისო, მაგრამ ლივერპულისთვის გულშემატკივრებთან 40 წლიანი პაუზა იყო და ეს კიდე სხვანაირი ზეიმია ალბათ ლივერპულში. ერთა ლიგა მოიგო შემდეგ და შემდეგ არის ავარია და ძალიან ცოლი ამბავი. მოკლედ 4 დღის მოყვანილი ცოლი, ძალიან ცუდი. ხო, ძალიან კარგი ფეხბურთელი იყო, ვულვერჰემპტონიდან მახსოვს მაშინ. ვულვერჰემპტონში პორტუგალიელების მისვლა დაიწყო და ჯერ ჩემპიონშიპში იყვნენ, იქ ლიდერობდა და მე ლივერპულმა წაიყვანა, ლივერპულში ხსავს. თავარი ვარსკვლავი არ ყოფილა, მაგრამ სულ სასარგებლო ფეხბურთელი იყო, როცა თამაშობდა, თითქმის ყოველთვის გოლი გახონდა და რაღაც. მე პირადად პირველი გამახსენდა ის მაშინ ჩაჩიც რომ მოვიწერე, არნე სლოტის ძალიან ცნობილი ცვლილება თუ გახსოვს. ხო, კუთხურის დროს ციმიკასი და ჟოტა რო შემოიყვანა და ერთმა რო ჩააწოდა და მეორემ გაიტანა. თავით ქონდა ძალიან ბევრი გოლი გატანა, იმიტომ რომ რაღაც პოზიციას მაგრად პოულობდა საჯარიმოში. ვიწრო სივრცეში დრიბლინგი, მოკლედ ძალიან ცუდი ამბავია. კი, ცუდი ამბავია, სამწუხარო ამბავია. სოფლიო ჩემპიონატიც ვახსენეთ, გადავიდეთ. სოფლიო ჩემპიონატიც ვახსენეთ და ფინალი არ განგვიხილავს. პარი სენ-ჟერმენმა გამოცადა ის, რაც ცოტა ხნის წინ მე. ერთი ესეთი კითხვა მაქვს. ხო, ვითომ აი სერია უკვე აღარ არის სერია, იტალიურ ფეხბურთი კატასტროფა დღეშია, შეიძლება ზედიზედ მესამეჯერ სოფლიოზე ვერ გავიდნენ, მაგრამ იტალიელი მწვრთნელები. ჩელსისთვის იტალიელი მწვრთნელი საერთოდ ცალკე მოვლენა, იმიტომ რომ ბოლო ორ დეკადაში თუ სწორად მოურინიო როდის იყო, ხო, სადღაც თითქმის ბოლო ორ დეკადაში რაც კი რამე მოიგეს, ყველა იტალიელმა მწვრთნელმა მოიგო. ხო, დი მატეომ ჩემპიონთა ლიგა, ანჩელოტიმ ეს რა ქვია, კონტე და ეხლა დაემატა მარესკა. რა აქვთ ესეთი განსაკუთრებული იტალიელებს და ჩელსის საერთოდ? ფერი მეგობარი ძაღლები არიან, არ ნერვიულად? არ ვიცი, ძოლადან მოდის ალბათ, ძოლა და ვიალი რო თამაშობდნენ, კიდე იქიდან მოდის ალბათ. სავარაუდოდ დენემში. იტალიური კავშირების ჩელსისთან ფინალზე რა არ ელოდა არავინ რომ საერთოდ ბოლოს იწერება რომ PSG საერთოდ წინასწარ აღნიშნავდა რაღაცეებს. დაგეგმილი ჰქონდათ ეს თასი როგორ უნდა ჩაეტანათ და რაღაც და უცებ 3-0 პირველივე ტაიმში და აი თან ეს ხო ის არ იყო რა რაღაც სამართლო 3-0 ანუ გადაუარა თამაში ჩელსიმ ზუსტად იმ ზონებს ურტყამდა რომელსაც მანამდე არავინ არ ურტყამდა ეს ნუნუ მენდეშის ფლანგი იყო სადაც ორი ერთზე იყვნენ ყოველთვის მალოგუსტო მირბოდა და პალმერი ცენტრში შემოდიოდა თან ჩელსიმ ეს ტურნირი ხო როგორ დაიწყო რომ მარესკამ გამოაცხადა რომ ჩვენ მოსაგებად არ ვართო ჩამოსული ესო წინა სასეზონო შეკრება გვაქვს ეხლა და უნდა გამოვცადოთ რაღაცეებს და აკეთებდა ამას მართლა ცდიდნენ რაღაცეებს და
რაღაცა კარგი წადეს აშკარად. ფლამენგოს შეხვდნენ ჯგუფში 3-1 ერთადერთი წაგება რაღაც ქონდათ. იქ გამოცადეს რომ პალმერი გადმოწეს მარჯვნივ და მარჯვენა ნახევარ ფლანგზე თამაშობდა და ნუ მალოგოსტო იდგა მარცხნივ და წააგეს ის თამაში და რაღაც ხო წავიდა პანდიტებისგან რომ აი ეს აღარ ვარგა. ფინალში გააკეთა იგივე და იქ ივარგა ძალიან. და თან აი საყრდენ ზონას ურტყამდნენ ეფექტურად და აი ყველა გოლი აი ზონა 14-დან გაიტანეს. სადაც ვიტინია ვერ ახერხებდა დაცვას, სხვაებიც ვერ ახერხებდნენ დახმარებას და ნუ კონკრეტულად გამოჩნდა რომ ცენტრალურ ღერდს თუ გაუთიშავ პარი სენ-ჟერმენს, აი ვიტინია დემბელეს ხაზს, რაც გააკეთა ბოტაფოგომ მანამდე ჯგუფში როცა ცენტრი ჰქონდა თლიანად გადაკეტილი და ფლანგებისკენ ვიყავდა, მაშინ პარი სენ-ჟერმენი ისეთი საშიში არ არის როგორც ისე ეგ არის რაღაცა თანამედროვე ფეხბურთში უფრო და უფრო აშკარად რაღაცა აშკარად ჩანს, უფრო თვალშისაცემია ხოლმე რა, რომ დღევანდელ გუნდებს 6 ნომერს თუ გაუთიშავ, გუნდს თიშავ. ზედმეტად დამოკიდებული გახდა მე მგონი ფეხბურთი ტაქტიკებზე. ეგ არის ვითომ რომ სტრუქტურულობაზე და სტრუქტურაზე როგორ იწყებს თითქმის ყველა გუნდი დაემსგავსა ერთმანეთს, აღარ აქვს ბაჯო, აღარ აქვს ეგეთი მოთამაშეები. ათიანი ვინც იყო? ადრე კრეატიული ათიანი ხო? აი რაღაც ბაჯო, მარადონა, ეგეთი ტიპაჟის ხო? მანჩინი და ასე შემდეგ. აი კრეატიულმა ცენტრმა ჩამოიწია ქვემოთ. ხა არის 6 ნომერი ეგ, რომელიც მართავს შეტევს, იმიტომ რომ ყველა იწყებს მოკლე პასით. ხო. როცა მოკლე პასით იწყებ უკან ჩამოდის უკვე თავარი უპირატესობა იქნება ქვემოთ, სადაც ხდება თავარი მოტყუება, თავარი სივრცის გახსნა და შემდეგ მიდის შეტევა უკვე ხო, უკვე მე ძალიან სივრცეები ხდება უფრო ზემოთ უკვე. ამან ქვემოთ ჩამოიწია, ნუ ამას თავისი მიზეზები აქვს, ერთი ის რომ მოკლე პასით ათამაშებს უკვე ყველა და სართულებად მიდის შეტევა. მეორე 10-იანი პერიოდის ფეხბურთში ასოცირდებოდა მაქსიმალურ რაღაც თავისუფლებასთან ამ ფეხბურთელის, მათ შორის უბურთო თამაშის თავისუფლებასთანაც. ეხლა ეგეთი ფუფუნება უკვე დღეს არავის აღარ აქვს და აი მესი და ზიდანის ის რომ არის ადიდასმა რო ჩაწერა. ხო. ინტერვიუ და იქ ლაპარაკობენ რომ აი 10-იანი მოკვდაო ფეხბურთში და ჩვენ ვიყავით რაღაც ბოლო დიდი 10-იანები, ნუ რეალურად ეგრეა ხო, ანუ და ამას აქვს თავისი, ანუ ერთი რომ უბურთოდ ყველამ უნდა ითამაშოს, მეორე რომ შეტევის სიმძიმის ცენტრმა ქვემოთ ჩამოიწია უფრო მე დაცვა გახდა უფრო სხვა სტილში იცავენ თავს თუ ადრე იყო 4-4-2 როცა ხაზებს შორის შეგეძლო გახსნილიყავი 10-იანი როცა იყავი ახლა 4-3-3-ია სადაც საყრდენი გიდგას უკვე 10-იანს და იმ ხელა თავისუფლება არ გაქვს ესეც ეგ მაგას არ დაუკვირვები ვარ აი 4-3-3-ზე გადასვლამ რა შეცვალა მაგრამ ნოსტალგია მაქვს 10 ნომრების ნუ იტალიაში არის იტალიაში კიდე შემოჩნდა. აი ნიკო პასი მაგალითად შარშან დაახლოებით ეგ იყო კომოში, რომ აი თქოს რაღაც 10-იანის იბალას აქვს დაახლოებით ესეთი როლი რომაში. ნუ მეტი ვინ? შეიძლება რომ იტალიიდან დაბრუნდეს ისე. ხო. იტალიამ აი რაღაც ეგეთი უნდა ქნას რა, ამ ხელა საფეხბურთო ქვეყანა, აი ეგრე დებილურად არ უნდა რაღაცა უნდა ქნას რა, რაღაცისთვის. მაგაზე მქონდა ვიდეო რა ჭირს საერთოდ იტალიელებს და აი იტალიაც რო სტანდარტის და რაც სიტყვა სტანდარტის და სტანდარტი ვერ მივხვდი ნუ რო გაყვა ამ საერთო ხაზს რომ ეხლა როგორ არის ყველა გუნდი აშენებს პროექტს რომ მომავლის პროექტი და ახალგაზრდები რაღაც ოღონდ პროექტებს როგორ აშენებენ აგერ იუვენტუსი აშენებს ახალგაზრდულ პროექტს ოღონდ რაღაც მოიზეკინი გაეპარათ დინჰაუსენი გაეპარათ იქ რაღაც სოულე და ვიღაცეები ვინც ვარსკვლავი იყო ყველა გაიქცათ იმ პროექტიდან და ვისზე აშენებენ არ ვიცი მაგრამ მე და რაც დამაინტერესა როგორ იყო ადრე, იმიტომ რომ ჩემს იტალია რასთან ასოცირდებოდა ეს იყო რაღაც პრაგმატიზმის შედეგზე ორიენტირებული და აქ და ახლა უნდა მოვიგოთ და 2003 წლის აი ეს ლეგენდარული ფინალი რომ მილანი იუვენტუსის ჩავხედე უბრალოდ რაღაც შემადგენლობის ახლახანს კიდე ტვიტერზე დაატრიალეს რომ ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელი ვინც მოედანზე იყო პირლო 24 წლის დანარჩენი ყველა იყო პირლოზე უფროს 2 წლის მერე სოფლიო რომ მოიგეს ისევ პირლო იყო ყველაზე ახალგაზრდა 26 წლის დანარჩენი ყველაზე მოთ იყო და ხო ის ძალიან ვეტერანების იტალია ხო ანუ ის იყო რაღაც გამოცდილებაზე და ასე შემდეგ ერთი რომ გამოცდილებაზე და 2006-ში მსოფლიო რომ მოიგეს 2006-შივე საფრანგეთს აქაც იყვნენ მალევე ძალიან ჩამოსულები ხო და ნახევარი გუნდი იქიდან აღარ იყო ეს რა ქვია დელ პიერო წავედიო დაუბერდიო
ეს რა ქვია, ჯილარდინიო წავიდა, ტოტი წავიდა, ზამბროტა წავიდა, კანავარო დარჩა. ძალიან ბევრი წავიდა ეგ მახსოვს. რეალურად ეგ იყო მაგათი ხო, მაგათი მუღამი რა 2012-ში 12-ში მგონი ბალოტელი იყო ერთი, ვინც 24 წელზე ახალგაზრდა იყო. ფინალში რო გავიდნენ ევროპაზე. სავარაუდოდ ხო, ბალოტელი მაშინ პატარა იყო. შარშან იყო, აი მილან იუვენტუსის ხო ავიღოთ 2003. შარშან ხო სერიაში ხვდა მილან იუვენტუსი. ყველაზე ასაკოვანი მინდვრის მეკარეებს არ გულისხმობ, მინდვრის იყო ტემი აბრაჰამი 27 წლის. დანარჩენი ყველა იყო აი ბავშვები დარბოდნენ რა. და ანუ რაღაც ისეც აკეთებენ, რაც მათი არ არის. და არ გამოდის. ინტერი შვება რომ ხო, ასაკოვანი. ჩვენ კი ვეძახდით იმას რა ქვია, მოხუცა თავში საფარს. მაგრამ ნუ ხო, როგორც ჩანს ეგ არის ხო, მათთვის ავთენტური და რაღაც ორგანული და ამას უნდა აკეთებდეს. პროექტს უნდა აშენებდეს აი ბარსელონა რა. ეგ აშენებდა ყოველთვის პროექტებს და რაღაც ახალგაზრდებს და რაღაც აკადემია და ეგეთი რაღაცეები. ანუ ცუდი კი არა იუვენტუსმა რა აკადემია, საერთოდ იტალიაში ხო აკადემიებია იუვენტუსმა დაიწყო ახლა მე ატალანტამ და ვიღაცებმა 23 და ეხლა ატალანტამ მიბაძა და შემდეგ ხო? ანუ ცუდი არ არის, მაგრამ არა რა თქვენი რა. თვითონ ის მიუთითებს იმას რომ აქამდე რო არ ქონდა არც ერთს. ესე იგი არ იყო მათი საქმე. თან ხო იუვენტუსი როგორც თქვი რაღაც დიდად თავარი ვარსკვლავი ვერ ერთ ვერ შეინარჩუნეს იმ აკადემიიდან. ხო და რაღაც მწვრთნელებიც ნუ ესა ბარსელონას პროექტზე თქვი და რაშფორდი დადასტურდა. დადასტურდა კი არა და ჩავიდა. ხო, რაშფორდი არ ვიცი. მან მე მოდი ზოგადად ფეხბურთში აი პროგნოზის გაკეთება არის აი რაღაცა პროგნოზს აკეთებ მუღამი აქვს რა ფეხბურთს ეგეთი რომ პროგნოზები აკეთო და მე გაამართლებს არ გაამართლებს და თუ ფეხბურთი ოდნავ მაინც გიყვარს მაგის მოთხოვნილება გაქვს. მაგრამ საღი გონებით და რეალურად რო შეხედო, აი აზრი არა აქვს ფეხბურთში პროგნოზს, იმიტომ რომ მართლა ბურთი მრგვალია, არ იცი რა ტრიუქს მოამზადებს მოწინააღმდეგე მწვრთნელი და რა მოხდება საერთოდ თამაში, როგორ წავა, ვის გაუმართლებს. მაგრამ მე მაინც გავაკეთებ ერთ პროგნოზს. Manchester United-ის გულშემატკივრებიდან ბევრმა შეიძლება ინფარქტი მიიღოს, რასაც იზავს რაშფორდი ბარსელონაში. არ ვიცი. ერთი ის არის, ანუ მე რატომ გონია იგიცი, იმიტომ რომ გონია რომ აი რაშფორდის ნათამაშები პრესინგი გახსოვს? არა. არც მე და მგონია რომ ნახავთ და გავიხსენებთ. გავიხსენებთ რა, ნახავთ, იმიტომ რომ მგონია რომ ფლიკი აათამაშებს მაგას პრესინგზე და ყველა კარგი თვისება რაც რაშფორდს აქვს, აი ყველაფერი წინა პლანზე წამოვა უცბად. მე რაშფორდს ვუყურებ რა. ეგ არის ჩემთვის ესეთი კლასიკური რაფა ლეაო რა, თავისუფალი ზარმაცი თავდამსხმელი, რომელიც მარცხნივ რჩება ყოველთვის მაღალ პოზიციაში, თავისუფალ სივრცეზე გარბის ანადგურებს ყველას. უკან არ ჩამოდის არასდროს. აი საუკეთესო სეზონი რაც ჰქონდა რაშფორდს 22-23 წლების ამთრის პერიოდი, როცა აი მაშინ ოქროსბურთის კანდიდატები შევას მეოთხეზე გაიყვანა გოლმა თუ რაღაცა. მაშინაც კი ეს იყო რაღაც ორ მხარეს ორი მონეტის ორი მხარე, ანუ იქით რაშფორდი ანადგურებდა ყველას, აქეთ რაშფორდის პლანს ანადგურებდნენ. იმიტომ რომ არაფერს არ აკეთებდა. ანუ ავიც ფლიკმა თუ ეგ პრესინგი რაშფორდს თუ პრესინგი ათამაშა, ავიც ძეგლი უნდა დაუდგანეს ეგ. ოქროსბურთი მიუცეთ ფლიქს. არა ფლიკის ეფექტზე ყველა საუბრობს რომ ანუ ყველა გამოაღვიძა და ყველას რაღაც ყველაში რაღაც აღმოაჩინა. თუ ეს გააკეთა ეგ იქნება რაღაც საოცრად. ზოგადად ბარსელონა ეძებდა ეგეთ ტიპის ვინგერს, იმიტომ რომ იქით ყავთ რაფინია, რომელიც შემოდის ცენტრში რეალურად დამატებით ნახევარმცველია და ბალდე იკავებს ფლანგს, მაგრამ და მე თვითონ მრავალფეროვნებისთვის საჭიროა ისეთი ვინგერი, რომელიც რაღაც ფლანგზე დადგება, კაც მოატყუებს და ცენტრში შემოვა და დაარტყამს, მაგრამ თან საკმაოდ იაფად 14 მილიონია არენდის ფასი. არ ხელფასი აქვს ძალიან დიდი ოღონდ. დაიკლო 40%-ით დაიკლო ხელფასი. მაშინ რაშფორდმა არც მანჩესტერი გადაუხდის და არც ბარსელონა, მაგრამ მაინც კარგი ციფრა და რიცხოვრებს. ხო. ბარსელონას რა რაც მეშინია არ მიყვარს ხოლმე ამას ლაპარაკი, რაღაცა სუსტი მენტალიტეტის ტიპია თუ რაღაც სუსტი შეიძლება რაღაც რო არ გამოუვიდეს, აიჭრას აჭრილა ბევრჯერ და იმიტომ რომ აიჭრება ჩემი აზრით იქ ცვლილებაზე არის ისეთი ხალხი, ვინც არ აიჭრება და შემოვა და ხო, უბრალოდ მე არ ვიცი ძირითადში იქნება, არ იქნება. იაში არ უნდა იყოს ძირითადში ახლა, ანუ შარშა რაც იყო ბარსელონა, ის უნდა დარჩეს. და ეს უნდა იყოს რაღაც რაფინია რომ დაასვენონ რაღაც, მაგრამ ხელა მაინც ვარსკვლავის სტატუსით მოდის მაღალი ხელფასით. მე ეგრე უყურებ რა, ლაპორტას უყარს ხოლმე ესეთი
რაღაც თავსატეხების შემოგდება ხსნელებისთვის. აი შარშან ფლიკი იმიტომ გადარჩა რომ ბარსელონას ფული არ ქონდა რომ ვიღაც მოიყვანა და ამით გაძორა. ნუ ვერ დააყარა თავზე ერთი ოლმო მოიყვანა, ნუ ისიც ნუ ჯდებოდა ამ კონცეფციაში და რაღაც ოლმო და ეს რა ქვია. ნუ ნიკო ვილიამსი იყო წელს ხო, მაგრამ ეს ვერ გაკაჩა. ხო ნიკო გონსო ხო. გვარდიოლას რო აირია ეგ გამახსენდა უცებ და მეთქი ახლა მეცაურიოთ. ნუ მაგაზე ალბათ რაღაცა ფიგუს ისტორია ცოტათი გამეორდება, რაღაცებს ესვრიან სავარაუდოდ. რაც წავიკითხე, რა მემებიც ვნახე, რომ ბარსას ფანები ყიდიან სახლებს, რომ წავიდნენ მაგ თამაშზე და რამე ესროლონ. ეს არის მანჩესტერზეც თქვა. მანჩესტერმა ბიუმო დაიმატა. ბიუმო ანუ მე ძალიან მომწონს ეგ ფეხბურთელი. მეც ისეთი მრავალფეროვანი ყველა სქემაში აქ ნათამაშებია. ტოუნისთან ერთადაც ითამაშა. შარშან ვისასთან ერთად ითამაშა პლანიდან. მანამდე არ ჩემპიონშიპში თამაშობდა 4-3-3 იყო. სამი თამაშობდნენ ოლი ვოტკინსი და ბენ რაჰმა ყავდათ. BMW-ს უძახდნენ მათ სქემას. და ეს ბენ რაჰმა ბიუმო და ვოტკინსი. შარშან ცენტრ ფორვარდათაც თამაშა. შარშან ზუსტად არა. შარშან იყო ორი ფორვარდით თამაშობდა. შარშან მარჯვნიდან თამაშობდა. არა, სამ თავდამსხმელში, ნუ 4-3-2-1-ში თამაშა სუწი. ვისა იყო? მისასთან ერთად იყო ეგ და შარშან ყველაზე შედეგიანი სეზონი ჰქონდა. აუ რაღაც უნდა თქვა ახლა მაგაზე. ბიუმო რა ეს რა აქ უკანალს იყენებს ძალიან მაგათ რა. ანუ ძალიან დიდი აქვს. რომ ჩააყენებს. იმენა ვერ ეკარება ფეხბურთელი რა. ამაზე სკრინებიც უნდა გავაკეთო და ვაჩვენო. ზადეთ მოკლედ ჰარი კეინი, აზარი, ეს ბიუმო, კანტე და მაგინი. ანუ ახლა კანტეს და აზარმა უკვე დაამთავრა. ნუ კეინი, მაგინი და ბიუმო დარჩა რა, ვისაც დააკვირდით როგორ იყენებენ. დააკვირდით რა უკანალებია. კიდე მოდი ბიუმო კარგი ვარიანტია, უბრალოდ ერთი არის რომ მარჯვნივ თამაშობს, მარჯვნივ ყავთ ამადიალოც. და აი სიტფურიკები ძალიან ფარავს ერთმანეთს ამ ორი ფეხბურთელის, აი ერთ-ერთში თამაშდება და კი ბატონო. ეგ პრობლემაა და პლუს ბიუმო ძალიან ოვერ პერფორმანსით მოდის. ანუ 20 გოლი შეიძლება ვერ გაიტანოს და ამაზე არ ინერვიებოთ მანჩესტერის ფანებმა, იმიტომ რომ ეს არ არის მისი. ხო, კუნიასთან ძალიან საინტერესოა. ორივე ტოპ ოვერ პერფორმანსით მოდის თან. შესაბამისად მოდიან პრემიალური ფასებით, ანუ ხელა გადაიხადეს მატჩი და ალბათ ფანებს ექნებათ მოლოდინი რომ შარშან თუ 20 გაიტანა, ჩვენთან ახლა 25 გაიტანს, მაგრამ ეგ არ არის მისი. ერთი კითხვა იცი რა მაგ რატო არის ეგ მოლოდინი? ანუ შარშან ბრენდფორდი მოდი ვთქვათ, გავიდა რომელზე მე-6-ზე, არა მე-6-ზე მეორე მომივიდა, მაგრამ აი ხა მე-10-ზე. ანუ მანჩესტერზე წინ ხო იყო? არა, კი, წინ იყო. წინ ხო იყო? წინ ორივე იყო. ხო, წინ ორივე იყო, ვოლზიც. იმის უკან აღარაფერი რაც ხდებოდა. რაც ხდებოდა გავარნილები. ხო, კიდე ერთი პრემიერ ლიგაზე დავრჩეთ. მამარდაშვილი გადავიდა ერთ გუნდში. ხო, ითამაშა ხო? არ ითამაშა არც არ ვიცი. რაღაც ისე თამაში იყო. ვიღაცასთან ითამაშა. სტოკი პრენსტონი ნახე და პრენსტონთან იყო და ეხლა გუში მე მგონი სტოკთან გუში როცა იყო. ვირც კიდე ეს დღეს დაიწერა ხო? ეკიტიკე ანუ ისაკი უნდათ, ისაკი არ გამოუშვან ხო, რაღაც დომინო უნდათ, რომ დარვინ ნუნიეს წასულიყო ნაპოლიში, ნაპოლიდან ოსიმე წამოსულიყო ნიუკასლში და ნიუკასლიდან ისაკი თუ რაღაცა ისეთ ხდებოდა სადღაც დავიტანე. ეკიტიკე წამოიყვანეს. ეკიტიკეს თვითონ ისტორია აქვს ძალიან მაგარი, ანუ რეიმსში გაიხსნა, მერე გამოჩნდა PSG-ში. ოღონდ აღმოჩნდა მესი, მბაპე, ნეიმარის პერიოდში და არა 9 წუთი თამაშია იმ სეზონში თუ რაღაც 9 ზუსტად გახსოვს, მე მახსოვს რომ ცოტა მეტი და რაღაც ორი გოლი ჰქონდა. თავიდან პირველ სეზონში სანამ ეს მესი და ისინი მოვიდოდნენ რაღაც თამაშობდა. მერე როცა ეს ტრიო შეიკრა, ითამაშა ზუსტად 9 წუთი და მე იყო კოლომოანი მოიყვანეს. აუ ეგ კოლომოანი და მე დაამატეს გონსალო რამოში. და აი კოლომოანის ტრანსფერში უნდათ ამის ჩართვა. ამან უარი თქვა, არ წავიდა მაშინ აინტრახტში, დასვეს ტრიბუნაზე. მე ბოლო გაუშვეს და ნუ იქიდან ანუ რაღაც 9 წუთი ნათამაშები ფეხბურთელი ახლა არის ალბათ იქნება ყველაზე ძვირიანი ტრანსფერი ფორვარდებს შორის. ამ სეზონ ამ ზაფხულის. ნუ თუ გალათასარაი რაღაცა ფული არ იპოვა და როგორც
უნდა დელაურენტის იმდენი თუ არ ჩაურიცხა. ანუ ძალიან კარგი ფეხბურთელია, ბევრი სკილებით, უბრალოდ აქვს რომ ცუდი რეალიზაცია აქვს ეკიტიკესზე გაქვს. შეიძლება დარვინი ორი გახდეს. კი, ანუ ცუდი რეალიზაცია აქვს, დარჩი ყველაფერი აქვს, ანუ ზურგითაც თამაშობს კარისკენ, ზურგს უკანაც გარბის წელებს, ანუ რამდენიმე გოლს უეჭველი ისეც გაიტანს, ვირცი რომ გაუკეთებს ზურგს უკან პასს. ეგეთი რამდენიმე გოლი იქნება ნაღდად. მაგრამ ნუ რეალიზაცია პრესინგზეც მუშაობს, რაღაც მაგრამ ნუ რეალიზაცია პრობლემაა მაგისთვის და 90 მილიონიც ახლა ლივერპულმა ძალიან დახარჯა ამ სეზონში. ხო, ძალიან რაღაცა ძალიან ზედმეტებში გადავიდნენ. არასდროს ან მე არ მახსოვს ეგეთი სატრანსფერო ის კონდე. როცა აი ამ ხელაფულს მანამდე ვირცი, კერკეში, ფრიმპონგი, მამარდაშვილიც წელს ჩავთვალოთ 50 მილიონად. ნუ ფრიმპონგი 35-ად კარგად ჩაუვარდათ ხელში გამოსასყიდი ეწერა. გამოსასყიდი იქონდა ცოტა დებია. მაგრამ ნუ მაინც ერთი ვიღაცა ბევრი დახარჯეს. კიდე ვიღაცა ხო დაიმატა. მეტი ვერ მაგ. კერკეში ფრიმპონგი, იქით ვირცი, ხო. ეკიტიკეც. ნუ მეტი ლივერპული მე მგონი სიტის აჯობა მე მგონი სიტის და სიტიზე ხარფერი არა სათქმელი ახალი. სიტის იდეაში ვისაუბრეთ, ხო, ანუ უფრო ველოდებით. ან ბევრი რამაც გაირკვევა უკვე სეზონი როცა წამოვა და ნუ სიტი აი ალხილალთან წააგო ერთი იყო, უბრალოდ ან მე ვნახე ეგ თამაში და მე ვიცი რატომაც წააგო. პირველ ტაიმში ახლა უნდა მოეგო სიტის 4-0 და იქ უნდა დამთავრებული იყო თამაში, უბრალოდ ბონო იდგა მაროკოს ნეკარეთ 12 სეივი ქონდა იმ თამაში თუ რაღაც ანორმალური რაღაც სეივი აკეთა. მაგრამ ნუ მე ის პრობლემები რაც იყო წინა სეზონში კონჩეტებზე ვერ იცავენ თავს, წაყდნენ ზონას ისე ვერ კეტავენ როგორც უნდა ჩაკეტონ, ეგ პრობლემები ისე დარჩა ეთყობა ჯერ. ან საფულში ალბათ მოგვარებენ. ცოტა ხანი როდრის ვაცადოთ რომ გაახსენდეს, შევიდეს ფორმაში და არაფერი არ დავიწყნეთ. კაი, კიდე რამე ისეთი ტრანსფერი ხო არ იყო, რომელიც გამორჩა და არ მithქვამს. კომენტარებში დაწერონ თუ კომენტარებში დაწეროთ თუ რაღაც ავიტყვით. მომდევნო გადაცემაში ყველა, ანუ ვიც რა ტრანსფერსაც დაწერთ, იმაზე ვისაუბრებთ. კი ბატონო. ყველა იმ ტრანსფერზე. და კიდე ერთი ამბავი უნდა ვთქვათ. პრემიერ ლიგის ფენტეზი უკვე გაიხსნა. შეგიძლიათ გუნდები ააწყოთ. ალბათ შემდეგი გადაცემიდან უკვე რაღაც სიახლეებს კი ერთი რამდენი რაც გადაცემა დავიწყეთ ამ სიახლეს პირდებით, მაგრამ ეხლა კიდე ახალი სიახლე მოვიფიქრეთ რაღაცა და იმასაც დიდი ალბათობით ვიტყვით. ფენტეზის უკავშირდება. კი. აი მე შენ და იკარასაც ლაპარაკობდით. გიო შენ არ იცი ეგ, მაგრამ შენც გეტყვით რა. აქ უნდა ველაპარაკოთ ხალხს. ხო, იტალიაში არ ხდება არაფერი ტრანსფერების მხრივ, მაგით უზიარესად ჩუმად. ინტერი რაღაც სასწაულებს აკეთებს. მაგრამ სუჩიჩი ძალიან მაგარი, მე მგონი ძალიან მაგარი გაგუძრვა. და ნაპოლი აკეთებს ძალიან იმას. ხო, ნაპოლი სერიოზულად მიუდგა საკითხს. ლორენცო ლუკა დაიმატეს, ანუ ეს ლუკაკოს ესეთი ტიპაჟის ფორვარდი შემსვლელი. პატარა ლუკაკო. ხო, და ნუ ეხლა ინტერს უნდა ლუკმანი და ნაპოლისაც მოუნდა. და ძალიან მაგარი გუნდი გამოდის. კონტე ახარჯინებს მოკლედ რა ფულს თავისი გაიტანა. რაღაცა უცნაურობა ხდება რა, ანუ კონტე ითხოვს, ანუ მოიგო ხო სერია მოითხოვა ფეხბურთელები, ანუ პრემიერ ლიგა მოითხოვა ფეხბურთელებს, სერია მოითხოვა ფეხბურთელები და არასდროს არ მომხდარა რომ პრეზიდენტს გინდა კაი აჰა. აი ეგ არ ქონია პირველად აქ. ხო, ჩახეთ ხო ამას ველოდით რომ კონტე რაღაც ის ხო მოიგებდა პირველივე სეზონში, მერე მოითხოვდა ფეხბურთელებს, არ მოუყვამდნენ, მერე იჩხუბებდა თავზე გადაისხამდა ბენზინს, რაღაც დაიწვავდა თავს და წამოვიდა და ჩხუბით. და მე ახლა მაინტერესებს რომ მიუყანეს ეხლა ზის და რა თვითო და ფიქრობს რაღაც ეგეთი ხდება რა. ხო, ანუ ისეთ არა კომფორტული იმაში იქნება გარემოში და რაღაც ახალი გარემო იქნება. ყველაზე უცნაურია ის რომ სერიაში ყველაზე მეტი ფული ვის აქ დახარჯული ტრანსფერებში? კომოს. ხო, ეგ კომოს. კომო მდიდარი გუნდია. მდიდარი ხო, გუნდია მდიდარი კი. ინდონეზიელი მფლობელები არიან ლიდერები და კომომ წესით უკვე ევროპის უნდა იბრძოლოს. ანუ მე 10-ზე გავიდა ხო მომავალში არ შენ. კი. მე 10 ადგილი კომოსთვის, რომელიც გადამოვიდა, იყო კარგი შედეგი თან ისე თამაში, სტილი, ყველაფერი, ანუ კომოს თამაშები იყო საყურებელი თამაშები. ახლა უკვე შეუძლიათ ევროტურნირებზე გაიწევთ ამ ფაბრიკას დაიტოვეს, შეინარჩუნეს. თან მაგარ წნეხს გაუძლო.
და ხო, ან ბევრი შემოთავაზება ქონდა და ფაბრიკას დარჩა, ბევრი ფეხბურთელი დაიმატა, ამიტომ კომო კიდევ უფრო საყურებელი იქნება. ფაბრიკას ერთ-ერთი ვერსია იყო ინტერში, რომ ფაბრიკას უნდა მოსულიყო და ერთ-ერთ დღეს დაიდო საკმაოდ ბევრ პეიჯზე ფოტო, რომ მალპენზას აეროპორტში, მილანის აეროპორტში არის ფაბრიკასი და ვა, მეთქი იქნეს თქო და მე გამახსენდა რომ კომოს აეროპორტი არ აქვს და ყველაზე ახლოს მალპენზაა და აი ეგრევე მოსგანამაგიდია, აზრი არ ქონდა. ოკეი. აი, მე მგონი ეს იყო, იკა გვეტყვის რამეზე ხო არ გვავიწყდება საუბარი. მაშინ კიდევ ერთხელ მადლობა ბარ სახელოსნოს. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ რომ ესეთ ცხელ დღეს გვიყურებთ. იმედია რაღაცა გრილი საუბარი გამოგვივიდა და გრილად მოსასმენი ამბავი. პირობას ვდებთ რომ ამხელა ჩავარდნა აღარ გვექნება, ხო ირაკლი? იო, თავი დაგვიქნია ირაკლიმ და მალე შევხვდებით თან იმედია შემდეგ შეხვედრაზე მე რაღაც კარგი ამბავი მექნება ჩემი მხრიდანაც. ძალიან კარგი. დროებით კლასიკური ჩვენ ტრადიციული დამშვიდობები მომენატრა სამი გადაცემა ეგრე არ მომშვიდობები. ითამაშეთ ფეხბურთი, უყურეთ ფეხბურთს და რაც მთავარია გიყვარდეთ ფეხბურთი. დროებით.